საქართველოს რუსეთთან ერთ პლატფორმაში გაწევრიანება უნდა დაივიწყოს. 3+3 ფორმატის შესახებ საქართველოს ხელისუფლების ორაზროვან განცხადებებს შეერთებული შტატების კაფი ოპოზიცია მოყვა. თბილისში ჩამოსულმა თავდაცვის მდივანმა მოსკოვს ახალ ფორმატზე ფიქრი კი არა 2008 წლის შეთანხმების შესრულება ურჩია. Lloyd Austin s-a îngânțat de bizdros guvernit edga sa cartolos tav de cuis ministri. Gzavnili aram holod ruse ce hebo da aramet sa cartolos heli suplebasat romlis bolo droindelma dama bnevelma da ucna urma ritoricam sams plus sam formatze șeșpote bagamo i zuero gorț cuagni șignit asave da savlel partnerepșim. Tav de cuis mdinis gzavnile bzde talgurat cuani colega sopogardia șulica guacnops. Am vizitis ყველაზე მნიშვნელოვანი და ხელშესახების შედეგი იყო ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება, რაც გულისხმობს საქართველოს თავდაცვისა და შეკავების უნარების გაძლიერებას. Ეს გულისხმობს იმას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ბევრს გააკეთებს იმისთვის, რომ საქართველოს თავდაცვის უნარიანობა გაზარდოს. Საქართველოს ხელისუფლების როლი კი ამ ყველაფერში ლოიდ ოსტინის თქმით არის დემოკრატიული რეფორმების გატარება. Დემოკრატიულ რეფორმებზე საუბარს ძალიან დიდი დრო დაეთმო ამ ვიზიტისას, თუმცა გარდა ამისა იყო ლაპარაკი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რა თქმა უნდა 3+3 ფორმატზე, რაც ცოტა ხნის წინ ახსენა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა და თქვა, რომ ეს ინიციატივა განიხილა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა, ასევე ამ ინიციატივაზე ილაპარაკა ცოტა ხნის წინ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა და თქვა, რომ ეს თემა საზოგადოებას სამსჯელოდ დაუტოვა. Არის თუ არა საფრთხე 3+3 ფორმატის საქართველოსთვის, რაც რუსეთის ინიციატივა და საქართველოს აზერბაიჯანისა და სომხეთის გარდა ირანის, თურქეთისა და რუსეთის გაერთიანებას გულისხმობს. Ეს თემა განხრილვის საგანი თბილისში კიდევ ერთხელ დღეს შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის ვიზიტისას გახდა. ლოიდ ოსტინმა თავდაცვის მინისტრთან შეხვედრის შემდეგ რუსეთს მსგავსი ინიციატივების წამოყენებამდე ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებისკენ მოუწოდა. Რუსეთი, რომელსაც ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 20%, ფოკუსირებული უნდა იყოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების პატივისცემაზე, ვიდრე რაიმე სახის ახალი პლატფორმის აქტივაციას დაიწყებს. ჩვენ ნამდვილად მოვუწოდებთ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებს, იმუშაონ ერთად, რომ გადაჭრან დავები და გააძლიერონ რეგიონული თანამშრომლობა. Ამ განცხადებაში რუსეთისადმი გზავნილის გარდა საქართველოს ხელისუფლებისადმი კაცრი შენიშვნა მოიკითხეს საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებმა. მათი შეფასებით მთავარი პარტნიორი ღიად ამბობს, რომ ოკუპანტ ქვეყანასთან ერთ ფორმატში ყოფნა საქართველოს ინტერესებს ეწინააღმდეგება. Ეს განცხადება უკვე მიანიშნებს, რომ შეერთებული შტატები აშკარად, ასე ვთქვათ, ეცდება საქართველოს ხელისუფლებას დაარწმუნოს იმაში, რომ არ იყოს, ასე ვთქვათ, ამ ფორმატის აქტიური მონაწილე, იმიტომ რომ პირველი შეეს არ არის საქართველოს ეროვნულ ინტერესებში და ასევე არ არის დასავლეთის ინტერესებში. ეს არის დიპლომატიური გზავნილი, მაგრამ ძალიან გასაგები და მიმართული არა რუსეთის მიმართ, მაინდამაინც არამედ საქართველოს გასაგონად, რომ საქართველოს, როდესაც რუსეთს ოკუპირებული აქვს მის ტერიტორიები, მოსკოვთან ამ ფორმატში არაფერი ესაქმება აბსოლუტურად. ქვეყნისთვის დამაზიანებელი პოზიციის გაცხადებაში და შეთანხმებების დარღვევაში ადანაშაულებს ხელისუფლებას ოპოზიცია. პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ხელისუფლებას ახლა მთავარი პარტნიორი ახსენებს, როგორ დაიცვას ქვეყნის ინტერესები. ის, რომ ჩვენი მთავრობის ნაცვლად და ჩვენ მთავრობაზე მკაფიოდ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი აყალიბებს იმას, რაც ჩვენვე უნდა გვეთქვა, რომ სანამ რამე ახალ ინიციატივებზე ლაპარაკი და რუსეთთან რაიმე სახის სტრატეგიულ ურთიერთობას შესვლაზე, შენი სუვერენიტეტის პრობლემა უნდა გადაჭრას და ის ვალდებულების შეასრულოს, რაც შენ წინაშე აქვს. Ეგ არის უმძიმესი განაჩენი ივანიშვილის რეჟიმის. Ქართული ოცნების ის მცდელობა, რომ საქართველოს შეაპაროს რუსულ პლატფორმებზე და შემდეგ უკვე ფაქტის წინაშე დააყენოს საქართველოს მოსახლეობა, რომ ჩვენ თურმე უკვე გავხდით ზოგადად ან ესენგეს წევრი, ან ევრაზიის კავშირის წევრი, ან მორიგი რუსეთის მიერ გამოგონილი ფორმატის წევრი არ გამოუვათ. ნატოს კომუნიკეში ხაზგასმით იყო აღნიშნული 19 აპრილის შეთანხმების შესრულების აუცილებლობა. Da, ქართულმა ოცნებამ დემარში მოუწყო იმ დოკუმენტს, რომელიც ნატოს კომუნიკაში იყო პირდაპირ მოხსენებული, რომ ეს არის სახელმძღვანელო დოკუმენტი. საქართველოს მიერ დემოკრატიული რეფორმების გატარების აუცილებლობა, არჩევნებზე გამოვლენილი ხარვეზები, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაღრმავება და შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხებში თანამშრომლობა. ამერიკის თავდაცვის მინისტრმა ამ საკითხებზე ცილაპარაკა. Მან კიდევ ერთხელ მკაფიო მხარდაჭერა გამოხატა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ჩვენ შევეხეთ ნატო საქართველოს თანამშრომლობის მნიშვნელობას და ხაზი გაუსვით, რომ ამ გზაზე მიღწეული პროგრესი კიდევ უფრო ახლოვებს საქართველოს ალიანსში გაწევრიანების მიზანთან. ხოლო თანამშრომლობის საომალო გეგმები
სრულად ემსახურება მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში პრინციპს. Ეს საკითხები ამერიკელმა მაღალჩინოსანმა პრემიერ-მინისტრთანაც განიხილა. ის აუბრეს თუ არა ირაკლი ღარიბაშვილთან 3+3 ფორმატზე მთავრობის ადმინისტრაციაში არ დაუკონკრეტებიათ. საქართველოდან ლოიდო სტინი შავი ზღვის რეგიონის კიდევ ორ ქვეყანაში, უკრაინასა და რუმინეთში ჩავა. ევროპულ ტურნეს კი ნატოს მინისტერიალზე დაასრულებს.